როგორია განათლების მინისტრის ხედვა ახალგაზრდების ხელშეწყობის და განვითარების მიმართულებით? ამ თემებს შეეხო საუბარი შეხვედრაზე, რომელიც მინისტრმა გივი მიქანაძემ დუშეთის მუნიციპალიტეტში სკოლის მოსწავლეებთან და სტუდენტებთან გამართა. სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, მინისტრმა შეხვედრის მონაწილეებს ახალგაზრდული ინიციატივების მხარდაჭერის მიზნით განსახორციელებელი პროექტები გააცნო და მათგან მოისმინა მოსაზრებები თუ რა სახის პროექტების განხორციელებას მიიჩნევენ საჭიროდ. საუბარია როგორც საგანმანათლებლო პროექტებზე, ისე სხვადასხვა აქტივობაზე. ეს იყო ძალიან სასიამოვნო მეგობრული შეხვედრა, რომელზეც ჩვენ გავაცანით ის ხედვები და ის გეგმები, რომელიც ახალგაზრდობის ხელშეწყობასთან, მომავალ განვითარებასთან არის დაკავშირებული. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აქტუალური, თუ რას ფიქრობენ ჩვენი ახალგაზრდები, რა საჭიროებების, რა გამოწვევების წინაშე დგანან. ძალიან მადლიერი ვარ ღონისძიების ორგანიზატორების, პირადად ახალგაზრდების, რომლებმაც ინიციატივა გამოიჩინეს. ასეთი აქტიური არიან, ჩართული არიან სხვადასხვა პროცესებში, სხვადასხვა პროექტების განხორციელებაში, მათგან მოდის ძალიან ჯანსაღი და რაც მთავარია, ქვეყნის სიკეთეზე ორიენტირებული იდეები. ძალიან საინტერესო გაცნობითი შეხვედრა გქონდა განათლების მინისტრ ახალგაზრდებს, როგორც მოსწავლეებს სკოლის, ასევე უკვე სტუდენტებსაც. ძალიან საინტერესოც გვესაუბრა იგი, გაგაცნო ბევრი შესაძლებლობა, რომ განვითარდნენ, როგორც განათლების მხრივ, ასევე როგორც ბანაკები და ესევე სხვადასხვა აქტივობები.